Și de la Vrțlad, Gairos, Adamienii Suplebata, Comitetis, Angarișii, Sakartvelos și Adamienii Suplebata, Mdgomareobis Shesakheb. Comitetii, ramdenime, moulenii Shesakheb, mkats, shepasebas, aketebs, da, sheshpotebas, gamotkvams, da, amunaridi dokumentidan. Comitetii, sheshpotebulia, imneli progresit, romelii, corectas, rvațelis, sheregebuli, conflictis, an, conflictis, shemdek, perioci, chadenili, danashaulebis, Adamienii Suplebata, darbovis, paktebis, gamoziebis, tamnashaulebis, gamovlenis, adamati, pasuhis, mgeblobaši, micemis, kotrecheimčneva. Mačoris, sakmebis, romlebis, იძულებით გაუჩინარება სამოქალაქო მოსახლეობისა და დაცული პირების მიმართ განურჩეველი და გადაჭარბებული ძალის გამოყენებას, უკანონო დაკავებას, წამებას, არაადამიანურ მოპყრობას, ქონების დაზიანებასა და ჩამორთმევას ეხება, რაც შესაძლოა დაკვალიფიცირდეს ომის ან კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულად, ნათქვამია ანკარაში. Angarișii ასევე საუბარია 2012 წლის არჩევნებამდე დაფიქსირებულ დარღვევებზე და პროკურატურაში შესულ საჩივრებზე. Კომიტეტი მიიჩნევს, რომ 2012 წლამდე მომხდარი დანაშაული ფაქტები სახელმწიფომ უნდა გამოიძიოს, თუმცა თავი უნდა არიდოს პოლიტიკურ შორიზიებას. Comitetul შეშფოთებული 2012 წლის არჩევნებამდე დაფიქსირებულ დარღვევებთან დაკავშირებით პროკურატურაში შესული ათასობით საჩივრის გამო იქნება ეს არასამართლიანი მართმსაჯულება, წამება და არასათანადო მოპყრობის ფაქტი თუ ქონების უკანონო ჩამორთმევა. Comitetul აცნობიერებს კანონის უზენაესობისა და კორუფციასთან ბრძოლის აუცილებლობას, რათა ის პირები, რომელთა უფლებებიც დაირღვა, ეფექტური სამართლებრივი საშუალებებით იყვნენ დაცულნი და თავიდან იქნა საცილებული იმ პირთა დაუსჯელობა, რომლებიც ადამიანის უფლებებს არღვევდნენ და კორუფციაში იყვნენ ჩართულნი. Tumca comitete შეშფოთებულია იმის გამოც, რომ ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნებისა და მოქმედი ოპოზიციის წევრების წინააღმდეგ აღძრულ საქმეებსა და სისხლის სამართლის ბრალდებებს პოლიტიკური ანგარიშის წორების ელფერი შეიძლება მიეცეს, წერია ანგარიში.